ძალიან ცუდი, ძალიან განვიცადე მე პირადად, ნუ იქ ეს იყო ჩემთვის ძალიან სტრესული გარემო. თვითონ საკანი არის ძალიან პატარა, დაახლოებით 6 მეტრი სიგრძის და 4 მეტრი სიგანის. რკინის კონსტრუქცია არის, ეგრეთ წოდებულ საწოლი, ხო? ორსართულიანი, რომელზეც არის დაგებული არის მატრასი, რომელიც არის რაღაც ხელოვნური ტყავი და შიგნით ალბათ ღრუბელი აქვს. ნუ მოკლედ წოლის და ძილის ამბავში, რა თქმა უნდა, ეს კომფორტიც არ არის. ხო, პერსონალზე უკვე ვთქვი, რომ მე პირადად ყველა კარგად მექცეოდა. მე ეს 10 დღე ესე გავატარე იზოლატორში. ისე საკანში 12 კაციანში 52 კაცი ვიყავით. კი და როგორ გეძინათ? გვეძინა იმით მორიგეობით. აი ჩემი ჯერია, ყველაზე უკეთესი საკანი იყო. ამ 52 კაცი რო ვიყავით. 25 კაციან, 24 კაციან საკანში ვიყავით 120 კაცი, 130 კაცი, 140 კაცი. და პირადად შევხვდა ბაჩუაშვილთან ერთად, მეკითხება რას იზნიხარ და მეც ვუთხარი ჩემი მსხვერპლო და რატო მოკალიო და უმოწყალედ ვცემდა. ცემა რატო მოკალია და მე ვუთხარი არ ჩამიდენია.